ნაციონალურ მოძრაობაში ლარის გაუფასურებას მთავრობის არათანმიმდევრულ და არასწორ პოლიტიკას უკავშირებენ. რომან გოცირიძე ეროვნულ ბანკს და მთავრობას რადიკალური და სწრაფი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. ზურაბ ჭიაბერაშვილის განცხადებით კი ივანიშვილის მთავრობამ მავნებლური ეკონომიკური პოლიტიკით ქვეყანა კატასტროფამდე მიიყვანა. ლარი უკვე ყოველდღიურად უფასურდება, რაც ნიშნავს ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიურ კიდევ უფრო მეტად გაღარიბებას და ყველაზე საგანგაშო ის არის, რომ მთავრობას არანაირი გეგმა არ აქვს, როგორ შეაჩეროს ეს სიტუაცია. მათ ბიუროკრატიული ხარჯები უნდა შეამცირონ, მოიკლონ თვითონ პრემიები, დანამატები, გაბერილი სამეურნეო ხარჯები, კომფორტი და აუცილებელია გადასახადების დაწევა, რომ წვრილმა და საშუალო ბიზნესმა მოისუნთქოს. გამოსავალი არ არის რაღაც ერთან ორში, რაღაც დოლარიზაცია უჩემებიათ ახლა, რაღაც ბიუჯეტის შეკეთებას, ასე ვთქვათ, იმედები აქვს, თუ გაჯანსაღდება ამას მიმოსავლები, რა თქმა უნდა ბიუჯეტი უნდა დაიწყოთ ყველაფერი, მაგრამ ერთდღიანი და ერთი წამის რეცეპტი არ არსებობს. ხელისუფლებამ უნდა გააცნობიეროს, რა შეცდომები დაუშვა 4 წელიწადში. ამას ახლა ვერ ხედავ ჩვენ. ისევ არიან ილუზიებში, ისევ ამბობენ, რომ აშენებენ 50 გვირაბს 1000 კილომეტრ გზას და რაღაც უყვებიან ზღაპრებს, რომლის არც რესურსია და არც ტექნიკური შესაძლებლობა. უნდა გამოფხიზლდნენ.